მოგესალმებით კიდევ ერთხელ ცხრიანი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ კაზან ტიპის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. იცით რომ რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა ეს ფესტივალი და გამოშვების ბოლოს გვექნება ჩვენ ანაკლიიდან პირდაპირ ჩართვა, მანამდე კი სტუმრებთან ერთად განვიხილავთ ამ საკითხს. წარმოგიდგენთ სტუმრებს, მამა ალექსანდრე გალდავა, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჯგუფ შინი სოლისტი ზაზა მიმინოშვილი, მომღერალი ზაზა მამალაძე, მომღერალი სტეფანე მღებრიშვილი და ჟურნალისტი ნათია კობერძე, ყველას მოგესალმებით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონ ზაზა, მოდი თქვენგან დავიწყოთ. საზოგადოებაში განსხვავებული მოსაზრებები ისმის ამ ფესტივალის შესახებ, უნდა ჩატარდეს თუ არ უნდა ჩატარდეს? ძირითადად აი ეს ორი შეხედულება დომინირებს. თქვენ რომელს იზიარებთ? Ну, то моклет витყვით, ჩემი არ მოჭადებს. რატომ? მაშინ განვავწოთ. ანუ აქ ეხლა დაუშვათ, მე უსმენდი მთელი დღე და მანამდეც იყო მოსაზრებები, რომ არის ფესტივალი, გართობა, რაღაც მაღალი ხარისხის მუსიკა და ასე შემდეგ. გართობის წინააღმდეგი არავინარ არის, ფესტივალები ერთმაკნას რაღაც შეიძლება მეტი უნდა იყოს, მაგრამ ეს ყველაფერი არის უბრალოდ შირმა, ასე ვთქვათ, და ამითი, ну, ჩემი ღრმა მოსაზრებით ხდება სერიოზული უზნეობის დანერგვა ამ ქვეყანაში. აი, ძალიან ცოტანი ვარ და რას გულისმოს ეს? ანუ აი დავუშვათ, მე ამას ინად უსმენდი კიდე, აი ეს გვარი აღარ მახსოვს, რომ განთავისუფლეს მე ტურიზმის, ну, ვიღაც ქალბატონს ეკითხება, ანუ იქ იყოს სექსზე საუბარი, ხო? და თქვენ თუ გქონიათ სექსი პლაჟზე, ანუ ეს არის თავისუფალი ცხოვრების წესი იმ შემოღობილ ტერიტორიაზე, ხო? და ამით უნდა დაკავდეს რამოდენიმე ათასი ადამიანი. ეხლა მე გვამ კითხავს რა, სექსის გარეშე კაცი არ ცხოვრობს, ხო? მართალია, ყველას თავისი, ეს არის ინტიმი, ეს არის ის ალბათ, რა ვიცი, ხო? და ამის ეს აფიშირება, ესე აღვირახსენება, ესე თავისუფლება რამ გადარია ეს ხალხი, მე აი ეს კითხვა მაქვს. ან თქვენ კაზანტიპის შესახებ თავიდანვე ჰქონდათ ინფორმაცია და თქვენი კაფეო ჩამოყალიბებული შეხედულება, თუ აი მაგათაც ვინც ახსენეთ ახლა სიგუას დისკუსია რა ქალბატონთან ეს იყო? არა, მე მანამდე კაზანტიპი ყურმოკურის დონეზე ვიცოდი რაღაც ფესტივალი ტარდებოდა, რომელსაც ნუ ეხლა არც კითხულობდი რა იყო რა, იმიტომ რომ ჩემთან არ იყო და ეხლა სხვა ქვეყანაში ღმერთმა ხელი მოუმართოთ ყველას, ხო? ყველას თავისი აზროვნება, ყველას თავისი წესი აქვს, თავისი ქვეყანა უყურს თავისებურად და ყველას უნდა რომ იმ ქვეყანაში ისე ხდებოდეს, როგორც მათ სურთ. ხო, და უკვე რომ დადგა ის მომენტი, როცა ეს კაზანტიპი წამოვიდა საქართველოში, ნუ ეს ამან ჩემზე უკვე ჩაურმავდი, გიკითხე რა არის, როგორ არის და არის ძალიან თავისუფალი ცხოვრება. ეხლა თავისუფლება თუ აღვირახსენობა, მე ასე თავისუფლება და ყველაფერი იმის კეთება, რაც დაუშვათ არის მიზანშეწონილი სადღაც, ხო, მაშინ გავხსნათ ტუალეტები, ყველაფერი აბსოლუტურად გავაღოთ. გასაგებია. სტეფანე, ბატონ ზაზასთვის აღვირახსნილობასთან ასოცირდება ეს ყველაფერი. რა სიტყვით თქვენ კაზანტიპს? მე ამ ყველაფერზე სიმართლე გითხრათ, აქ რომ მოვდიოდი, კიდე მიკვირდა, რომ არსებობენ ადამიანები, ვინც ესე ფიქრობენ. ძალიან საკვირველია ეს ჩემთვის, ძალიან სამწუხაროა ეს ჩემთვის, თუ მსგავსი ტიპის ალბათ საკმარისი ინფორმაცია არ არსებობს ზოგადად ადამიანებისთვის. მე მაინც ვთვლი იმ ადამიანებს, რომლებიც არ ეთანხმებიან მსგავსი ტიპის მუსიკალურ ფესტივალებს, უბრალოდ შეიძლება ძალიან ხმამაღლა გამომივიდეს, მაგრამ მეც მოკლე რო ვთქვა, ჩამორჩენილი დროიდან უამრავი სხვა ფაქტორის გამო, რაც ალბათ ვრცელი თემაა, თუ რატო ხდება, რატო ცხოვრობენ დღეს ადამიანები, რომლებიც ეს თქვენი რეპლიკა ხოლმე ბატონ ზაზას ეხებოდა ამ შემთხვევაში. ეხლა მე იმიტომ რომ ეს არავინ ორგიის პროპაგანდას არ აკეთებს, ვისაუბროს დაბანეს და ვინ ჩამორჩენილი და ვინ წინიყურება. არა, უბრალოდ ეს არ არის არც ორგიის პროპაგანდა, ეს არის ჩვეულებრივი მუსიკა. არა, პროპაგანდა რა, ეხლა ისეთ რამებზანე ჩემო ბატონო რა, ამის გულისთვის დავუშვათ, თუმე შეიძლება სხვა რეგიში გადავიყვანო საუბარი. ხო. და 100 ნულს მოგიგებ რა. არა. უბრალოდ ეს ფორმატი დღეს არ არის და მოდი დავთქვა ჩვენ ნებისმიერ. არა, ფორმატი არის ჩვეულებრივი. თუნდაც, არა, რის ამორჩენებით? ჩვენ ყოველ მე მაშინ ერთ რამს გაგახსენებთ რა. ხო. აი ბოლო ეს X ფაქტორები მიდის, რაღაცები ხდება, ხო? ყოველთვის წინა პლანზე გაქვთ ესეთი რამე, რა სექსუალურად ღერი, რა სექსუალური ჩალ, რა რამაგახურათ ეგრე რა, რა ეს სექსი, ესე იგი თუ მე პირიქით, მე ძალიან დამშვიდებული ვარ სექსუალურ ცხოვრებას, ძალიან ნორმალური მაქვს. თქვენი ფრაზებია ჩემო ბატონო, უფრო არიან აგრესიული ადამიანები, ვინც აგრესიულად აქვს. თქვენი ფრაზებია, რომ ეს რა თქმა უნდა, შოუ ბიზნესის შემავალი ერთ-ერთი პუნქტი არის სექსუალურობა, რა თქმა უნდა, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი.
იცით რა, წინ გადადგმული ნაბიჯი არ არის, ეს არის ჩვეულებრივი პროგრესი, ეს არის ჩვეულებრივი პროგრესი, სექსი როგორც ჭამა, ისეთივე აუცილებელი ადამიანის ორგანიზმისთვის. ტუალეტში როგორ არის ახლა? აბსოლუტურად ყველგან შესაძლებელია ადამიანს ქონდეს სექსი, თუ ამის სურვილი ექნება სახალხო ადგილებში არა. ბატონო, ძალიან კარგი, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. მე ვარ ჩამ მე მაწყოს ეს ჩამორჩენილობა. არა, იცით რაშია, ჩამორჩენილობას სანკო მოკლეს თუ გინდოდა ამის, ანუ პასუხი. ხო, მოკლეს სექსი ყველგან შეიძლება და ინფორმაციის უკმარისობა არის უფრო ვიდრე ესეთი ტოტალური აზროვნება აი ამ ყველაფრის შესახებ. ეს უფრო ფანტაზიის ნაწილია ვიდრე ხარ. კარგი, ჩვენ კიდევ დაბრუნდებით აქ, მოდით სხვა სტუმრებსაც, სხვა სტუმრებსაც. მუსიკალური ფესტივალი. მამა ალექსანდრეს მინდა დაუსვა შეკითხვა. მამა ალექსანდრე, რა არის თავარი არგუმენტი, როდესაც სასულიერო პირები ამბობენ, რომ არ უნდა გამართოს ეს ფესტივალი საქართველოში? თავარი ასე ვთქვათ, ფაქტები, რის წინააღმდეგაც თქვენ გამოდიხართ გაზანტების წინა, რა არის ეს? ეს არის ის აღვირახსნილობა, რაც აქამდე გაზანტიპს ქონდა, რითაც ის მოვიდა და რითაც დაიმკვიდრა თავი. მან შესთავაზა მოსახიბლად ადამიანებს ყველაზე მნიშვნელოვანი სექსი და უკაცრავად ნარკოტიკი და შეფუთა მუსიკალური ფესტივალით, გამართობელის თამაშებებით, თქვათ, სპორტული ღონისძიებებით და ასე შემდეგ. მთავარი ის არის, რომ არა მარტო ის, რომ ადამიანი რაღაც მანკიერ თვისებებს ამჟღავნებს, არამედ ამას გადადებს, გაზდაზდებს სხვას და მას ის ფსიქოლოგია ძალიან მარტივად არის ცნობილია და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ადამიანი შეიძლება სუსხვანაირი იყოს მარტო მყოფი ან საზოგადოებაში, ხოლო ეს მასაში ერთ დიდ ჯგუფში გაერთიანებული აყვეს მასას და იმოქმედოს სრულიად უგუნურა და აყოლული მასას აკეთოს ის, რაც არ უფიქრია არასდროს რომ გაეკეთებინა. შემდეგ ეს უკვე მანკიერი თვისება იძენს როგორც თვისებას იძენს როგორც გამოცდილებას ადამიანი და ის ყოველთვის შეახსენებს თავს მთელი სიცოცხლის განმავლობაში. ამიტომ ჩვენ როცა სასულიერო პირები ლაპარაკობთ ცოდვაზე, ეს არ არის ცოდვა უბრალოდ ნათქვამი, როგორც თქვათ ღვთის კანონის დარღვევა, არამედ ნებისმიერი ცოდვის იქით დგას მახინჯი მდგომარეობა ადამიანის. აი როგორც ლაპარაკობდა ბატონი აქ ჯდომი, ამბობდა რომ უნდა ქონდეს ადამიანს ის თქვა სექსუალური ცხოვრება იქ სადაც მას უნდა. სწორედ აი ესეთი დამოკიდებულება ადამიანისა, რომელიც აკარგვიებს ადამიანს ადამიანურ სახეს და ემსგავსება ცხოველს, სწორედ ცხოველი აკეთებს ყველაფერს იქ სადაც მას უნდა. მამა ალექსანდრე, ამის წინააღმდეგ გამოდის ყოველთვის ეკლესია და ამბობს, რომ მანკიერება თავისთავად ყოველი ადამიანის ხვედრია და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ცოდვილია, მაგრამ აქ არის დამკვიდრება მანკიერების გამოცხადება როგორც ნორმა. აი ბატონმა თქვა, რომ ნორმა ეს და ეს ნორმა საქართველოში არ არის. ეს ვაჟ ბატონი ვერ გააკეთებდა უკაცრავად, ერთ წუთს დამამთავრებით, ერთ წუთი თქვენ ვერ გააკეთებთ ამას თავშეყრის საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილას. არა, თუ იქნებ მოგინდეთ კაცოთ, შეიძლება ესეთი მუზა დაგება და ბოლომდე ვერ გამიგეთ, რაც მე ერთ წუთს დავამთავრებ და ვიტყვი. სადაც დაშვებულია კი არა და ინტიმურ ადგილებში, სადაც პირადი სივრცეა. მე არ მითქავს რაღაც ჯგუფური ობიექტები უნდა გააკეთოს. პირადი სივრცეში არავინ არავის არ დაძდევს. პირად სივრცეში არა. აქ იყო ლაპარაკი იქ სადაც მას უნდა. პირად სივრცეზე არ იყო. მაგრამ აქ არის კიდე უფრო მეტი რამ, როცა არის შემოფარგული ტერიტორია, სადაც იდეოლოგია სწორედ ეს აღვირახსნილობა. ეხლა რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ეს აღვირახსნილობა არ არის, ხომ? მაშინ უნდა ვთქვათ და დავასაბუთოთ, დეფინიცირება მოახდინოთ, რა არის აღვირახსნილობა. ბატონო სტეფანე, გვითხარით, რა არის აღვირახსნილობა, რა არის გარყვნილება? თქვით სიტყვის განმარტება. მაშინ ლექსიკონიდან ამოვიღოთ ეს ორი სიტყვა და აღარ ვიხმაროთ. როგორც აღარ მამა ალექსანდრე, აი უამრავი ადამიანი მონაწილეობს ამ ფესტივალში, აიღო მან ვიზა რომ იქ შესულიყო, ხომ, ამ ფესტივალისთვის. ანუ ისე გამოდის, რომ ამ ადამიანებს თქვენ უწოდებთ, რომ ისინი აღვირახსნილობაში მონაწილეობენ? ერთი წუთ, დიდი ბოდიშს მოუხდი ყველას, ვინც აიღო და ვინც არ აიღო და ვინც ფული ჩადო, ვინც არ ჩადო, ყველას. აქ არ არის პიროვნებებზე ლაპარაკი. ჩვენ არ ვლაპარაკობთ კაზანტიპ საქართველოში. ჩვენ ვლაპარაკობთ კაზანტიპი რა მოვლენა. გესმით? ვლაპარაკობთ რა
ისტორია გააჩნია კაზანტიპს. ხვალ რა იქნება კაზანტიპი საქართველოში? მე არ ვიცი. მე დარწმუნებული ვარ, ერთსაც ვიცი. დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ახალგაზრდობა, რომელიც იქ არის წასული, რა საკვირველია, აღვირახსნილ ცხოვრების წესს არ მიყვება ნამდვილად, თავს შეიკავებს და ბევრად უფრო ღირსეულად მოიქცევს. მადლობ, დაგიბრუნდებით. აი მე მაქვს, თუ ეს აღვირახსნილობა არ არის, მე მაქვს მოტანილი ვიდეო, რომელიც თავითონა აქვს რეკლამირებული ამ 20 წლის განმავლობაში კაზანტიპს და თუ შეგიძლიათ დაგაუშვით, რატომ არ უშვებთ? რომ დავანახოთ ამ ხალხს რა არის აღვირახსნილობა, არის თუ არა მარტო, იმიტომ რომ ვიზუალური მასალა ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, რომ არის აღვირახსნილობა, არ არის, აი ესევ კინკლაუც უყოველთვის ავიღოთ ფლეშკა, აგერ მიდევს ჯიბეში, ჩავრთო და ვნახოთ, არის ეს თუ არა აღვირახსნილობა. მამა ალექსანდრე, ეგ ფლეშკა დაგვიტოვეთ და ვნახავთ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში. იცით რა არის მარტივი ამის მოძიება, შეგიძლიათ მე დაგიტოვებთ აუცილებლად. თვითონ განსაზღვრონ მე თქვენ ეს არის თუ არა აღვირახსნილობა? კი ბატონო. ორგი არის. მადლობ დაგიბრუნდებით ნათიას მინდა სიტყვით გადავიდე. ნათია, ძირითადად აი ბატონი ზაზას პოზიცია მოვისმინეთ, მამა ალექსანდრეს პოზიცია მოვისმინეთ, ეს სიტყვა გამოკვეთილად ითქვა აღვირახსნილობა. თქვენი აზრით რასთან გვაქვს საქმე კაზანტიპის ფესტივალთან დაკავშირებით? მოგესალმებით. დიახ, აღვირახსნილობას, გარყვნილებაზე ალაპარაკი და არა გართობაზე, კარხასიაძე ბედნიერებაზე და ასე შემდეგ. ვახო, თუნებას დავთავთ, მე მექნება ბატონ ალექსანდრესთან ერთი შეკითხვა. ბატონ ალექსანდრე, როდის ნახეთ საჯარო ადგილას ბოლო დროს სექსი? ბატონო? სექსი როდის ნახეთ საჯარო ადგილას ბოლო დროს? საერთოდ არ მინახავს. საქართველოშია ბო? საქართველოში და ვერც ერთად ვერ ნახავთ საჯარო ადგილას სექსი, იმიტომ რომ ადამიანებს როგორც წესი არ აქვთ მიდრეკილება ამით დაკავდნენ საჯაროდ, რადგან თუ როგორც ცნობილ ანეკდოტების ვიდეოები გაქვთ ნახე. როგორც ცნობილ ანეკდოტია ნათქვამი, ადამიანები ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ არ მიიღო ასე ვთქვათ ზედმეტი რჩევები მოწმეებისგან. ეს ისე ესეთი ლირიული გადახვევა. არა, არ გინდათ ეს გადახვევა, ადეკიდან ნახეთ ვიდეო, ნახეთ და კაზანტიპი არის, კაზანტიპი არის კონკრეტული ადგილი. სადაც სივრცე, სადაც თუნდაც სექსით რომ დაკავდნენ ადამიანები. მოიხსენ ისე როგორც თვითონ თვლიან საჭიროდ და ამაში არაფერი არალეგალური და კანონსაწინააღმდეგო არ არის. მათ აქვთ ამის უფლება. რასაკვირველია, მაგრამ არსებობს ნეობრივი, ნეობრივი კანონი არსებობს. ადამიანი არის ნეობრივი კანონი. კანტი რომ წაგეკითხა თავის დროზე, მიხვდებოდით რომ ნეობა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია ადამიანის და არა ძალიან განსხვავდება თქვენი გაგებით ნეობრივისაგან. საუბედუროდ, განსაკუთრებით ეს ეხება ქართული მართლმადიდებლური საუბედურო უნდა თქვათ კაზანტიპს. Ну მაწყვეტინებთ, შეიძლება ბატონო ალექსანდრე, ну მაწყვეტინებთ, მე არ გაწყვეტინებდი თქვენ როცა საუბრობდით. ჩამეკითხე და იმიტომ გეუბნები. მე მესმის ასევე ეკლესიის გარკვეული ნაწილის, სამწუხარო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის და მრევლის გარკვეული ნაწილის, ასე ვთქვათ, შეშფოთება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. თქვენ გაქვთ გამოხატვის უფლება, თქვენ გაქვთ პროტესტის უფლება, იქ კურთხევის თუ ასე შემდეგ რაღაც რიტუალების ჩატარების უფლება ასევე იმ კაზანტიპს ტიპის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ შემაშფოთებელი უბრალოდ ის არის, რომ თქვენ ცდილობთ, ესე ვთქვათ, რაღაც საზოგადოებრივი მორალის სახელით ილაპარაკოთ და ვთქვათ, იგივე მოჭოჭმანი ადამიანებს განსაკუთრებით ჩამოუყალბებლა ახალგაზრდებზე მოახდინოთ ძალიან არაჯანსაღი გავლენა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ზოგადად კაცობრიობა საღიაზრის განვითარების გზით მიდის, მათ შორის ქართული საზოგადოება და ასე ვთქვათ, თქვენს აი ამ რაღაც ძალიან ყალბ ფარისეულურ მოწოდებებს ექნება სულ უფრო და უფრო ნაკლები გავლენა და კაზანტიპი და გავსი სხვა ფესტივალები, მიუხედავად იმისა, მოგწონთ თქვენ ან მე თუ არა და მონაწილეობთ თუ არა მათში, აუცილებლად გაიმართება და ძალიან წარმატებულადაც. ნათია, დაგიბრუნდებით. თავი რა, სხვა რამ არის, თქვენი მორალი სადევს? თქვენი და თქვენი მომხრეების მორალი. გარყვნილება, ბატონო ალექსანდრე, და ამორალობა არის ის, რაც უკვე ბევრჯერ ითქვა მედიაში და მე უბრალოდ გავიმეორებ, ორიგინალური არა ვარ. არის ის, რაც ხდება ოკუპაციის ხას მიღმა საქართველოს კაზანტიპიდან რაღაც რამოდენიმე კილომეტრში და თქვენ და თქვენი მომხრეები მე არ მინახავს არასოდეს ამ საკითხთან დაკავშირებით აღშფოთებული. ასევე ძალიან ბევრი სხვა ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი პრობლემებია. ნათია, ჩვენ კიდევ დაგიბრუნდებ, მე ვიცი რომ მამა ალექსანდრეს ხის გაცემას სურს. მამა ალექსანდრე,
თქვენ აუცილებლად მოგცემთ პასუხის გაცემის საშუალებას, მაგრამ ჩვენ კიდევ თურმე ომში ნათია იბრძოდა და ხალხს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია არედგა. მამა ალექსანდრე, 2008 წელს, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცავდით, თქვენი მთავრობა გავარდნილი იყო გარე და ეკლესიამ გამოიყენა. მამა ალექსანდრე, ცელი პასუხის საშუალებას მოგცემთ პირდებით ამ ეთერში. კიდევ ერთი სტუმარი ყვა, ჩვენ და მას მინდა საშუალება მივცე უკაცრავად ბოდიშს გიხდით. ნათია, მამა ალექსანდრე, ბოდიშს გიხდით, ბატონ ზაზა მიმინოშვილს უნდა მივცე. სიტყვა მან დღეს გააკეთა კომენტარი იმ აქციაზე, რომელიც თბილისში გაიმართა. ბატონ ზაზა, თქვენ რა სიტყვით ამ ელექტრონული ფესტივალის შესახებ? პირველ რიგში ძალიან სამწუხარო იყო მოსმენა, აი კიდევ ერთხელ იმის რომ ჩვენ ერთმანეთს არ უსმენ და არ ვაცილებთ ლაპარაკს და არ ვცდილობთ გავიგოთ რა თქვა მეორეს. უკვე დასაწყისშივე გამოჩნდა როგორი განწყობით მოვედით თითოეული ჩვენგანი. მე მინდა დავაფიქსირო ეს სიტყვა, რაც დღეს რამდენიმე მომიწია, მე ერთი მოქალაქის უარი მინდა თქვა რაღაცაზე. მე მინდა ჩვენ ვიქცე თავისუფალ საზოგადოებად. ჩვენ გვინდა ვისწავლოთ გამოვიყენოთ ჩვენი თავისუფლება სწორად და მე მინდა დავაფიქსირო ჩემი არა და მინდა გავამართლო ეს არა ერთი უბრალოდ მაგალითით. ეს ის ტელევიზია და ეს ის სტუდია, რომელმაც გარკვეული ხნის წინ გაბედა და მართლაც აჩვენა ის, რამაც შეატრიალა რაღაც ხნით ქართული ისტორია. ეს იყო ცნობილი კადრები, როდესაც მთელი საზოგადოებამ დაინახა ის, რაზეც დიდი ხანი იყო ლაპარაკი და აჩვენა სრულიად მოულოდნელად, თუ სინამდვილეში სადგევართ. მამოს მიერ მოტანილი მასალა მე მგონი ღირს იმათ, რომ ჩვენ მართლა ვნახოთ და ვისწავლოთ საზოგადოებამ ერთად დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. აი ეს რაც შემოდის ჩვენთან, გავენხილოთ, გჭირდება თუ არა, არის თუ არა კაზანტიპი, ეს ის ღონისძიება, ეს ის ფესტივალი, რომელიც უნდა შემოვიდეს საქართველოში და ერთად გადავწყვიტოთ მართლა და არა ფაქტის წინაშე დავდგით და შემდეგ უკვე დაგვიანებულ პროცესში ვეცადოთ გარკვევა. მე ჯგუფშინ წარმოვადგენ, მე ჩემ თავს წარმოვადგენ და ჩვენ მე მგონი თემ სოფლიო გვაქვს მოვლილი ფესტივალებით და მე მგონი ყველაზე უცნაური ფესტივალებშიც კი მივიღეთ მონაწილეობა. დაუშვათ მალაიზიაში, როდესაც გაფრთხილებდნენ რომ ნიანგებია ზღვაში მდინარიდან შეცურებული და ფრთხილად იყავით რომ მაიმუნებმა არ წაგართვან ჩანთა. ყველგან იყო მუსიკის ფესტივალის ხო დღესაც საული ზეიმი და მუსიკა იყო მთავარი ნაწილი ამ ფესტივალის. კაზანტიპი ჩემთვის ეს იყო რაღაც კითხვა, მე ჩემ ბურად გავერკვია, შევეცადე გამეგო რა არის და მე ჩემ დასკვნა გამოვიტანე. ეს არის მოძღვრება, რომელიც შემოდის მუსიკალურ ფესტივალის საფარველით. ეს არის მოძღვრება, რომელზედაც მე პირადად როგორც ერთი მოქალაქე ნაწილი ჩვენი საზოგადოების მე ამბობ არას. შეგიძლიათ გითხრათ, აი რა არის თქვენი აზრით ეს მოძღვრება, რომელმაც 10 დღეში, სულ 10 დღე გრძელდება ეს ფესტივალი, შეიძლება აი რაღაც რადიკალური ცვლილებები გამოიწვიოს, რომელზეც თქვენ ამბობთ რომ არა, ეს არ უნდა მოხდეს და ამიტომ არ უნდა ჩატარდეს. იცით, იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ერთი მოქალაქის, კერძო ჩემი ესეთი კონკრეტული აზრი, მართლაც საინტერესოა ვაჩვენოთ საზოგადოებას რა დემო მასალა აქვს კაზანტიპს დადებული თავისი იდეოლოგიის, თავისი იდეის გასაფიარებლად და საზოგადოებამ ილაპარაკოს, არის კაზანტიპი ეს ის ფესტივალია თუ არა, რომელიც უნდა საქართველოს შემოვიდეს. სხვა ჩვენს ეს სიმბოლურად ყირიმიდან საქართველოში პირდაპირ რუსულ ენოვანი. რუსეთის სიყვარულზე მე არ დავიწყებ ლაპარაკს, ჩვენ თითოეულს გვესმის რა არსებობს სხვადასხვანაირი რუსეთი. რუსულ ენოვანი ფესტივალი, რომელიც შემოდის საქართველოში და შემოდის ზუსტად იმ ადგილას, სადაც რუსულ ენოვანზე თუ გავაკეთებთ აქცენტს ბატონზაზა, ბევრ სხვა რუსულ ენოვან ფესტივალში მონაწილეობენ საქართველოს წარმომადგენლები. ესეც არის ხოლმე სხვათა შორის განხილვის საგანი და ამ სტუდიაში ყოფილა განხილვის საგანი, მაგრამ ეს სხვა თემაა. მე თქვენ კიდევ დაგიბრუნდებით ბატონზაზა, თქვენ გსურდათ? ვარა მე მაშინ ამ ხაზს გავაგრძელე ბატონო ზაზამრაც ბრძანა, მე წარმოვადგენ ანსამბლ თბილისს, რომელსაც დავაზუსტებ და ეს არის საკმაოდ სოლიდური ციფრი. 3000-ზე მეტი სოლო კონცერტია ჩატარებული საზღვარგარეთ, ისე 5000. 3000-ზე მეტი. და ეს ის ანსამბლია, რომელსაც უამრავ ფესტივალში მონაწილეობა მიღებული აქვს და
ერთ-ერთი გამორჩეული იყო ანსამბლ აბასთან ერთად, როცა 43 ქვეყნის 75 კოლექტივი მონაწილეობდა, პირველი ადგილი გავიღეთ ჩვენ და მეორე მესამე არავისი არ გაიცა. ის ეს ცნობისათვის ფესტივალებთან დაკავშირებით და ამ 3000 კონცერტიდან დაახლოებით 250 ფესტივალში მაქვს მონაწილეობა მიღებული და მსგავსი რამი ხარხდება და როგორმე გადიან ისეთნაირად ფონს თამოყარე ქვეყნები. არა, სხვადასხვა თამოყარე ქვეყნები გადიან ფონს ისე, რომ მსგავსი რამი არიან ევროპული ქვეყნებიც და უამრავი სხვა ქვეყანა, სადაც არის თამოყარე ქვეყნებში, თამოყარე ქვეყნებში არც ერთ აი კონკურსზე სატელე პროექტებში ხო არსა და ისეთი რამე რომ 99% იყოს სხვა ქვეყნის სიმღერა და საფრანგეთში ვერ ნახავ იმ X ფაქტორს, სადაც 98% არაფრანგულად მღერის. არც ერთ ამოყოლ ქვეყნებში არ ხდება. ეს ხდება ამ და ჩვენ მე ძალიან კარგად მაქვს შესწავლილი სხვადასხვა პროექტები და ეს ჩვენ გვაქვს ჩვენ აი ველოგზალეთ ძალიან წიხარ წასულები და ძალიან ხო არა, მე კი არ ვარ წინ წასული, უბრალოდ ზოგიერთი არის ჩამორჩენილი, ვინც არ ფიქრობს. ვინც არ არის წინ წასული, ის არის ჩამორჩენილი. ელექტრო მუსიკის ფესტივალი არ არის მასიური ორგიები. მასიური ორგიებიც სტარდება სავარაუდოდ სადღაც ევროპულ ქვეყნებში, მაგრამ ამ ტიპის ელექტრომუსიკალურ ფესტივალებთან არანაირი კავშირი არ აქვს. სადღადის აი სხვა ორი ფრაზა მესმის სულ თავისუფლება ვთქვათ და აღვირახსნილობა კაზანტიპთან დაკავშირებით. მე არ გონია რომ ეხლა 10000 კაცი დაждდეს და მასიური ორგია პარფიუმერის ბოლოს სცენასავით გამართონ, რა ქვია, შუა იმაზე დენს ფლორზე, სადაც ეს ხდება. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ვიღაცა სექსი მოუნდება სექსი პლაჟზე. ძალიან კაია ჯამთელობასთან. 80% ახალგაზრდობის მასტურბაციითა ტუალეტებში დაკავებული და ჯობია სხვა ტოტალურ პრობლემებზე ვილაპარაკოთ. არა, ნუ ფაქტია, ეს სტატისტიკები, ეს ყველაფერი, ეს არის ახლობელი ძალიან ამ ადამიანებისთვის და რომლებიც ახლა ჩვენ გვეუბნებიან, ჩვენ ვართ ისინი ძალიან წინ წავიდნენ. ღმერთმა წინ გატაროთ, სულ მე გამიხარდება. ძალიან კარგი. თუ ამის მომხრე იქნებით და ყოველ შემთხვევაში ერთი არის თქვენ აუცილებლად გაქვთ იმის უფლება, რომ თქვენი აზრი გააფიქსიროთ, მაგრამ რაღაცა ტოტალური პროტესტი არ არის საჭირო რომ ადამიანების მიმართ რომლებიც მიემართებიან იმ ფესტივალზე, იმიტომ რომ სხვა ბევრად გლობალური პრობლემები არსებობს ჩვენ ქვეყანაში. რაც ადამიან რომელიც ამბობს რომ ის არ ეთანხმება რომ კაზანტიპი ჩატარდეს, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რაც თქვენ თქვით, რომ ახსენოთ სიტყვა ჩამორჩენილობა ამასთან მიმართებით. ეს ინფორმაციის ნაკლებობას ნიშნავს. მოდით ესე ბოდიშს მოვიხდი თუ ეს სიტყვა ძალიან ჭახეჯღერი და ჩამორჩენილობა, მე ვიტყვი ინფორმაციის ნაკლებობა აქვთ ესეთ ადამიანებს, რომლებიც ესე ტოტალურად ეწინააღმდეგებია მსგავსი ტიპის ფესტივალების ჩატარებას. და ინფორმაცია მაქვს, აქ შეიძლება აჩვენოთ რა. ეს ყველაფერი ხდება აი ეს გაუბედურებული სამეგრელოში ადამიანებს რომ მარტო კრედიტები აქვს დაგებული და შემოსავლები ისინი ფარად ხოთ ამოყენებული რომ უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ იმათ აბა ერთი რომელიმეს კითხეთ თავის შუს თუ შეუშებს შემოგობილში რა. აი იქიდან ვისაც ამის ვინ ჩატარების მომხრეა მე გულისხმობ ახლა აი სამეგრელოში ვისაც თავიანთი მატერიალური დაინტერესება. არა, რატომ არის გამორიცხული რომ თავის შვილებს იქით ჩავიდეთ? და გინდა, არა, გინდა ჩავიდეთ და ვკითხოთ. ანუ თქვენ გონიათ რომ ჩუქები არიან იქ რეპორტაჟები იქნება ამ დღეების განმავლობაში, მათ შორის ამაზე, ადგილობრივ მოსახლეობაზე, რაც თქვით, ადგილობრივ მოსახლეობას სურს რომ იქნას ჩატარება. ის არის იმიტომ რომ მატერიალური შემოსავალია. ა мама ალექსანდრეს სურდა პასუხის გაცემა ნათიასთვის და ასევე სურდა კიდევ თქვა ფესტივალთან დაკავშირებით თავისი მოსაზრებები გისმენთ. მართლაც ადამიანი საერთოდ შორს უნდა იყოს განათლებისგან, როცა ეკლესიას მორალის საწინააღმდეგოდ სვლას აუჩვენილი მორალით მორალით მომისმინე. ტაბურეტკები ცირბილი მორალით. ჯობია თქვენ ჯერ თავად დაალაგეთ საკუთარ ორგანიზაციებში. ეხლა ბევრად ცივილურია თქვენი მესიჟები. ერთი წუთი დამაცაზეთ. გეთანხმებით, მაგრამ მორალზე თუ ლაპარაკობ, ჯერ იმ ადამიანებს მიხედავთ. ერთი წუთი დაკა ლაპარაკი არ არის პიროვნულ მორალზე. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ერთი არ რომელი ტოტალური მორალი არ არსებობს რა. ცოტა ტერმინებს დაუკვირდით, რას ლაპარაკობთ. მომისმინეთ. კარგი, რომ ტოტალური მორალი ტოტალური მორალი კი არ არსებობს. არსებობს ღვთის სიტყვა და ეკლესიის თითოეული წევრი ღვთის სიტყვას აფიქსირებს. თქვენ თუ ერთი წუთით მოისმინეთ. იცით რა არის? თუ გინდათ გაიგოთ ღვთის სიტყვა რა არის? ჯერ უნდა წაიკითხოთ ღვთის სიტყვა. მე წაკითხული მაქვს ბიბლია, მე ვკითხულობ ბიბლია. ბიბლია არ გეკითხება წაკითხული, ნუ ლაპარაკობთ ესე და ძალიან ხო ჩემს მაგივრად ნუ პასუხობთ. მე მთელი ცხოვრება ვცდილობ გავიგო ბიბლია, ამიტომ ძალიან კარგად დასაგებია, შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ, მაგრამ მაშინ სიტყვა არის მშვიდობა, გასაგებია სიყვარული, უბიწოება და რაც შეიძლება ნაკლები აგრესია. გააგრძელეთ. ღვთის სიტყვა არის უბიწოება,
ღვთის სიტყვა არის კეთილ გონიერება, ღვთის სიტყვა არის კეთილი სიტყვა და კეთილი დაიყავით კეთილ გონიერად განწყობილი იმ ადამიანის მიმართ, ვინც არის თავისუფლად მამა ალექსანდრე, მამა ალექსანდრე, შეკითხვა მაქვს ის აქციები, რომელშიც ეკლესია ერთი წუთი მამა ალექსანდრე შეკითხვას დაგისვამთ და შემდეგ დაგასრულებინეთ თქვენს პიროვნების მიმართ, ხოლო მოვლენის მიმართ უარყოფითი განწყობილება აქვს. შეისწავლეთ ის მოვლენა კარგად. მაქვს აგერდა თუ ჩართავთ მერე ნახავთ. უკაცრავად, მამა ალექსანდრე, ის აქციები, რომელშიც სასულიერო პირებიც მონაწილეობენ, რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს, ან ვისკენაა მიმართული ეს რასახის აქციები? აი მე სამედიცინო დასკვნას მოგიტავთ, შეიძლება რომ გაჩვენოთ? რის დასკვნას? ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დასკვნა, რომელშიც ნაჩვენებია, აი აჩვენეთ. რომელშიც ნაჩვენებია? დიახ, ჩანს ეკრანზე. შიციც დაავადებული ადამიანთა რიცხვი პოსტსაბჭოთა სივრცეში. აქ არის სასომხეთი, აზერბაიჯანი, ბელორუსი, რუსეთი, საქართველო და აი ეს ყველაზე მაღალი რაც არის, აი ამ სიმაღლე, არის უკრაინა. და კი ბატონო, თქვენ შეიძლება იყვით, რომ იქ პროსტიტუციაა განვითარებული და ამიტომ, მაგრამ არა. აი საიდან იწყება უკრაინაში შიციც დაავადებულთა აი ესეთ გიჟური ვარდნა ზევით. ეს არის 94 წელი და ნახეთ. თუ ჩანს 2012 წელში როგორი რიცხვია. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე მარტო, რომ ეს რაღაც მორალზე ლაპარაკი, ცოდვაზე ლაპარაკი. აქ უბრალოდ სამედიცინო ენითაც ეს არის ძალიან ჯანმრთელობისთვის ცუდი რა, ცუდი მოვლენა. ვინაიდან ამ სტატისტიკის ზრდას თქვენ კაზანტიპის ფესტივალს უკავშირებთ? მე მარტო არ ვუკავშირებ, ამას ვუკავშირებ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტში შეხვიდეთ, თქვენ თვითონ მოიძიოთ. ეს არის ის წლები, როცა კაზანტიპში 100,000-ობით ადამიანი ჩადის და აი ესე პროგრესული ადამიანები, რომლებიც რატომღაც ავადდებიან შემდეგ შიცი და ძალიან ძიმეა მათი მომავალი ცხოვრება. უბრალოდ დეტალურად ჩვენი დრო იწურება და მე ნათიას მინდა მივცე სიტყვა საბოლოოდ, რომ შეფასება გავაკეთოთ და შემდეგ ბატონ ზაზა მიმინოშვილს და დავასრულებთ ამ დისკუსიას. ნათია, ბატონ ალექსანდრე, მორიგი დეზინფორმაცია მოგვაწოდა. არავითარი კვლევა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას არ გამოუქვეყნები, არც კი ჩაუტარებია იმასთან დაკავშირებით კაზანტიპის ფესტივალის შედეგად იზრდება თუ არა შიციც დაავადებულთა რიცხვი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეც არ არის. ამის საჭიროება რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ასეთ კვლევა გვექნებოდა. ასე რომ თქვენ ადამიანები შეყავთ ისევ და ისევ შედით ინტერნეტში და არა არა ახლა არ უნდა ამის ინტერნეტი, არავითარი მსგავსი ინფორმაცია ინტერნეტში არ არის და თქვენ შეგძანდით და ნახეთ ეს მოგაწოდოთ არის. ნანახი მაქვს და ტყუილი არ არის ინტერნეტში. ესეთი ინფორმაცია არ არსებობს. სადაც სერია რომ კაზანტიპის შედეგად იზრდება შიცი დაავადებულთა რიცხვი, ასეთი ინფორმაცია და ასეთი კვლევა არ არსებობს, ბატონო ალექსანდრე. ეს არის კაზანტიპში არის თუ არა, არის თუ არა მიზანმიმართული დეზინფორმაცია და მიზანმიმართული ასე ვთქვათ კამპანია კაზანტიპის ფესტივალის წინააღმდეგ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ გააქვთ უფლება, კონდეთ თქვენი აზრი, იხემძღვანელოთ თქვენი მორალი, თქვენი შეხედულებებით გამოთქვათ თქვენი აზრი და ამაში არაფერი ცუდი არ არის. მაგრამ რატო ეს ხმით ესე თავს ამ სიტყვას? რატო ესე გამალებულად? რატომ ეს ხმით თავს? თუ მაქვს ამის უფლება დამიტოვეთ რა მის შეკითხვას. ჩემს გაღიზიანებას, თქვენ რატო გაღიზიანებას იწვევს? რატო იწვევს ამ ფესტივალს? რომ თქვენ წარმოადგენთ ხოლოდ ადამიანებს რაღაც გარკვეულ ჯგუფს. არც ერთი მუსიკოსი არ ამბობს, ეს არის ფესტივალი. აძლევს რაც არ უნდა იყოს, როგორც გინდათ ესე დაარქვით, ფესტივალი დაარქვით, ნებოთ ბაზრობა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თქვენ თავს აძლევთ უფლებას და სამწუხაროდ ეკლესიის ბევრი წარმომადგენელი, რაღაც საზოგადოებრივი მორალის და რაღაც ესეთი მაღალი მატერიების, ასე ვთქვათ, სახელით ლაპარაკოთ. ჩვენ ლაპარაკოთ ქრისტეს სახელით და ლაპარაკოთ იმას, ვინც თქვა, რომ არ იმრუშო, არის ცოდვა. მოკლედ გვიხრათ იქნებ თქვენი სახელით. ალბათო ნათია, წაიკითხეთ სახარება და ნახავთ, რომ მრუშობა არის ცოდვა. არანაირი საზოგადოებრივი მორალზე ლაპარაკი არ არის. ეს არის ის სიტყვა. ეს არის ასე ვთქვათ თქვენი რაღაცა შიშები, რომელიც დაფუძნებულია მართლა სტეფანე დავითახმების სრულად გაუთვისნობიერებას. მოკლედ იქნებ გვითხრათ და უნდა დავასრულოთ. ძალიან გამაღიზიანებელია თქვენი ესე დამრიგებლური დიდაქტიკური ტონი ზოგადად ეკლესიის წარმომადგენლების. ეს არის თქვენთვის ყველაფერი გამაღიზიანებელია, რაც ღმერთს ეხება, რაც სიწმინდეს ეხება. რა საკვირველია, როცა აღვირახსილი ადამიანი და ეუბნები, რომ ეს არის ცოდვა, ეს არის სუდი, დამანგრეველი ადამიანი, რა საკვირველია? აზრები და პოზიციები
ყოველთვის გაღიზიანდებით. მოდი, ჩვენ ფესტივალზე საუბრობდით და სხვასახე ამბავს ამ დისკუსია. ძალიან გამაღიზიანებელი, ანუ ეს პრიორიტეტები, რომელსაც თქვენ საზოგადოებაში პრობლემად მიიჩნევთ, ეს არის ძალიან გამაღიზიანებელი და თქვენი ტონი, ბატონო ალექსანდრე და თქვენი მომხრეების ტონი არის ძალიან გამაღიზიანებელი. თქვენ გამოხატეთ თავი, კი ბატონო. ნათია, მადლობთ და ფესტივალი მაინც ჩატარდება. იქ ათასობით ადამიანი იქნება ძალიან ბედნიერი. ბატონო ზაზა, თქვენთვის პატარა ამბავი მაქვს თუ შეიძლება რა? მე ვფიქრობ თქვენ დაგჭირდებათ საკუთარ მორალთან თვითრეფლექსია, იმიტომ რომ როგორ ძანეთ აბასთან ერთად ვიმღერეო, აბას მომღერალი ქალები იყვნენ გამოხატული სექს სიმბოლოების 70-იან წლებში. ალბათ არ იცოდით, დაგუგლეთ და შემოწმეთ და მე თქვენს ინდის ჩაიქეთ. თქვენ ჩემს ინდის თავიდანები და თქვენი ძიდა თუ ხარ ეგლა ყოლა. მე ხო გაინტერესებს თქვენი მოძღვარი, თქვენი სულიერი მამა. გაინტერესებს ხვევის ინდის. თქვენი სულიერი მამა, მიხეილ ზაგაშვილი თანაბარი. ვიღაცა ასევე დაინტერესდება თქვენი ინდის. თქვენ ადგილას, თქვენ ადგილას მე საერთოდ არ გამოვშდებოდი საზოგადოებაში. ბატონ ზაზა, ნათია, მადლობ ბატონ ზაზა მიმინოშულს მივცეთ სიტყვა. შევაჯამოთ და შემდეგ უნდა დავასრულოთ. ბატონ ზაზა, გისმენთ თუ გსურთ დასკვნით სახით რამე თქვა. ნათია, აღვირახსნილი ბრძანდებით ქარბატონი ბატონ ზაზა სხვას ვერ ვიძახი. აღვირახსნილობა, რაცა ბედავს და უთითებთ ვინ გამოთქვას აზრი საზოგადოებაში. თქვენ საერთოდ საზოგადოებაში გეკითხებოდნენ ნორმალურ სიტყვას საზოგადოებაში. აი ეს არის ჩვენი პრობლემა არის. ჩვენ ხარ და აქა, ეს არის ჩვენი პრობლემა. ბატონ ზაზა, აზრის გამოთქმა. მე ვიტყვი რომ ის ადამი ამ ადამიანს ამის უფლება არ აქვს. ბატონო ზაზა, ყველაზე მიუღებელი აზრებით კი გამოთქვით, მიუხედავად იმისა, რა მორალის ბრძანდებით. მადლობა, ნათია, უკაცრავად. თქვენ უგმოძლავთ აქა. მადლობა, ბატონ ზაზა მიმინოშოს მოусმინოთ და შემდეგ უკვე უნდა დავასრულოთ ჩვენი დისკუსია. კი, მოგცემთ. თითო-თითო წუთსაც მოგცემთ ბატონ ზაზა გისმენთ. ძალიან მიჭირს ახლა შეჯამება რაღაცის, მე ჩემსაც ვიტყვი ისე. ვისაულოთ ერთმანეთის მენა, ვისაულოთ ხოლს თქმა ხოლზე და არას თქმა არაზე და ყოველ წელიწადში იქნება 17 მაისი და დროულად ვიფიქროთ ხოლმე ამაზე, რომ არ დავაგვიანოთ ხოლმე, ვილაპარაკოთ. ყველაზე მტკივნეულ რაღაცებს და გადავწყვიტოთ, რა არის ჩვენთვის სარგო. ღმერთმა გვიშველოს. მადლობთ ბატონ ზაზა, სტეფანე. მე ბატონ ზაზას მინდა ვკითხო ერთი რაღაცა, მე დღეს მისი ინტერვიუ ნახე, სადაც მან უწოდა ელექტრომუსიკას. ა ეს არ არის ხელოვნება, ელექტრომუსიკა. მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩვეულებრივი პროგრესი 2014 წელია და ძალიან ღრმა ინტელექტუალური მუსიკა და ზუსტად ხელოვნების ნაწილი არის ელექტრომუსიკა. მასე იგივე მათი მუსიკა რომ მოისმინო ნებისმიერმა დიჯეიმ ან სხვა ელექტრომუსიკის წარმომადგენლებმა იგივეს თქმა შეუძლიათ. ანუ მუსიკოსი კაცისთვის მოდერნიზაცია მუსიკის არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას და არ შეიძლება მუსიკოსი, პროფესიონალი მუსიკოსი მუსიკას ელექტრომუსიკას უწოდებდეს, რომ ეს არ არის ხელოვნება. ბატონ ზაზას შეიძლება მე ვეტყვი ასე, რომ დარწმუნებულად მან დაკარგა მსმენელების და თავყვანისმელების დიდი ნაწილი იმ პოზიციით, რომელიც გამოხატა კაზანტიპის ფესტივალთან დაკავშირებით, მაგრამ ეს მისი არჩევანია. აი, გორი ზაზა, რომელი ზაზაზეა? მე მგონი ზაზა მიმინოშულზე ხო და დარწმუნდა. არა, ეს ის მიუქი. არა, მე არ მგონია, რომ ბატონ მამალაძეს ნაკლებად ისწობენ, იმ მიმინოშულს უფრო ისწობენ, ამიტომ მიმინოშულზე ლაპარაკობენ. მე არ მგონია, რომ შინმა შინმა დაკარგოს ამის გამო. ხოლმე თქვენ გონია და თქვენ ევროვიზიის შემდეგ პირადად. Ну თქვენ თუ დაკარგავთ ეს არის დიდი დანაკლისი. მე ფათაშორის მთელი ბავშვობა ჩემი პედაგოგი მას მენიებდა სტეფანე. თქვენ ნათიამ გამოთქვი თქვენი აზრი თქვენ ბავშვობაზე. ეს ძალიან დიდი დანაკლისი. დანაკლისი თქვენ და კალადონ ნათია თუ დაკარგა შინმა, ეს არის მე თუ გითხავ ჯილდოა მისთვის და გილოცავთ დიაკეს. მე სამ ბედნიერი ვარ. ხარ აუნა თქვენ ხომ. მადლობთ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. ჩვენ კაზანტიპის შესახებ საუბრობდით, ცოტა სხვა სახეც მიიღო დისკუსიამ, მაგრამ ძირითადი თემა მაინც იყო კაზანტიპი. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, ჩვენ განვაგრძობთ.